लुइजा मेयोलकोटी. წინვის მეფე, ანუ სიყვარულის зала. დელოზე სამი პატარა ფერიაიჭდა და საუზმეს მიირთმევდა. თითეული მადგანი თავის საყვარელი ყვავილის ფურცელზე მოკალათებულიყო. ერთ ზიზილა ერჩია. მეორეს ფურუსულა. მესამეს კი iya. თავს ბედნიერად გრძნობდნენ. როგორც элფების shepherds ditni avis mobervaze feriebi nazadirzeotren khurvalemze zemotan dakhnatoda tsriam balakhs sadats peplebi mokhatulpteps lakhatchlidnen putkrebiki qavileps suzunid dastrialebden taws chitunebi mkhierulad gaxtoden da tstilobdnen matvis twalisheevlot sauzme verchlisprad molaplapesokoze gaeshalat ფართო მწوانه ფოთოლზე ყვავილის მტვრისパცა ძინა ნამცხრები ეწყო. იქვე იყო ცითლად მოღაშხაშე მარწყვი, რომელსაც ფერიები ის შაკრით. დარცენას ყეთელი ყვავილის ნაღებით მიირთმევდნენ. სასმელად კი ყვავილების ხასხასა ფოთლებზე მიმობნეული ნამი გქონდათ. ო როგორ აჭერს მზე. ამ ოხრა პურუსულამ და უღონოდ გადაესვენა თავისი სავარძლი სასურგეზე. ერთი ნაჭერი მარცვყი კიდე მომაწოდეთ სანამ გვიმრების ჭრილ შევეფარები იქამდე კი ძირფასოიავ მითხარი ყველანი ასეთი მოწვენილები რატომ ხართ რაც ვარდების ქვეყნიდან დაფрунდი ერთი ბედნიერის სახეთს არ დაminIndex რა ამბავია ჩემო მეგობარო გეთყვი უპასუხა იამ და მოწვ თვალებში ცრემლები ჩაउडგა ჩვენი კეთილი დედოფალი სული მისც დაშია საყვარელი ყავილები ყინვის ბოროტი მეფისგან დაიცვას რაღარსადა მაგრამ ამაოდ მისკარზე შეკრიკები გაგზავნა ძირფასის საჩუქრებით იქიდან კი ყოლა დაღლილი სევდიანი და უმზეობის გამო დასნეულებლებიც დაგვიბრუნდა ჩვენ مولა არ დაგვიკლია არც მზესვე პუებით დარწიმას მაგრამ მეფის ბნელი зала თავისაშვება და ის ხდა გრჩენია გამოვიტირო ჩვენი ჩამომჭკნარი ყვავილები. იმდენმა გარჯამ სულ ტყუილად ჩაგვიარა. ამაღამ დედოფალი, ბოლოჯერ მართავს თათფირს. ამიტომ არ დაღონებულები. ცირფასოფურუსულა. დედოფალი მუდამ ჩვენთვის შრომობს, ჩვენზე ზრუნავს. ჩვენ კი ვერვე ხმარებით. ეს ნამდვილი ბოროტება. მიუგოფურუსულა. მაგრამ რადგან არაფრის შეცვლა შეიძლება მოთმინება უნდა მოვიკრიბოთ და სხების უბედურების გამო საკუთარი ბედნიერება არ ჩავიშხamot საყვარელო დაიკოებ შეხედეთ მზე უკვე რამ სიმაღლესია მეKIT მაუნდა დაвихვიო და საღამოსთვის სამოსი მოვიმზადო თუ ახლავე არ წავედი ამ სიცხეში გამახまり ფოთოლივით გავყავის ფრთები ეს თქვა და პაცია სოკო ხოლგა საბით მოიმარჯვა და გაფრინდა მალე მას ზიზილაც მიხვა იაკი მარტო დარჩა მან თამამად გაშალა სუფრა, რომელსაც თამამად მოაშურეს შრომელmatchedianჭელამ და ფუტკარმა. ლახმა პępელამ და ჩიტმა. საწყალი ბრმათხუნેલા და მორიდებული ჭიაყელაც კი არ დაიწყებია IAS. ყველას თკბილად უყვავებდა და ნაპურებდა. თითეული სტუმარი რაღაცას სწალობდა ამ გულკეთილი პატარა მასავლებლისგან, რომლის გული მათი სიყვარულით იყო ანთებული. там სიყwrულს ყოველ მათგანს თანაბრად უნაწილებდა. შეანწვლა და ფუტკარი გულხობა სწავლობდნენ. პეპელა და ჩიტი სულიერ სიმშვიდეს. თხუნელა და ჭიაყელა რწმენას, რომ გარშემომყოფს უყარდათ. შინწასვლისას კი თეული თავს უკეთ გძნობდა იმის გამო, რომ თુંდაც მცირედრო Dachkoias-თან. მოსაღამმთა თუ არა, ელფების მთელი ჯარი სათათპიrot კეთილ დედოფალს ეახლა. Хафსიანტ აღწემშტო მიდეთო ფალი შეშფოთებული გადმოსხედო და იქ თავმოყრილ ქეშერდომებს რომელთა მზინავი ფთები და მოშრიალე სამोसी ფერადფერადი ყვავილებივით სიმციმებდა. კარკახნის შემდეგ დედოფალი წამოდგა და ირგვლივ ჩამოწოლილი სიჩუმე ამ სიტყვებით დაარხია. ჩემო შვილებო, მოდი, ნუ დავიღლებთ კეთილის საქმის კეთებით. რაოდენ რთული და დამქანცველიც არუნ დაიყოსი. წარმოიდგინეთ რამდენი პაცია, შევდით სასეგულიელის ჩვენგან დახმარებას. წარმოიდგინეთ, რას დაემსგავსება მწوانه დედა მიცა, თავისი მშვენიერი ყვავილების გარეშე. ჩვენთვისაც რამ მოსაწყენი იქნება აქ ცხოვრება. მათი сила მასე გულს გвихარებს. მათი სიყვარული კი ნასიგრძნობებით გვავსებს. როგორ უნდა დავუშვათ, რომ ჩვენგან მიტოვებولნი მარტონი დაიღუპონ? qvilebi khom arapher si shureben chwentvis nut chven ar gmartebs da ughalavi shroma imitsvis rom isini shvitat qoaodnen sakutar saxlshi chven bevcher tsadet guli mogvel boqinvis sastiki mephistvis magram verapher sgavkhdit misi guli isetive tsivia rogorc misi qinulovani kveqana veravitari siqvaruli ver gaalkhobs da veravitari sikete ver shemoabrunebs mas msisa da sikharuliske машин როгур давицват миси бороти ყინვის <li> <li>ჩვენი სათუთი ყავილები რომელიც თქვენგანი მოგცემთ რჩევას გისმენთ ჩემო ქვეშევდომებო ამას ერთიანი ბუდბუდი მოხვა ბევრი სიტყვითაც გამოვიდა ზოგი უფრო ზwirფასი საჩუქრების ჯუქების მომხრე იყო ზოგი ომის უფრო მხთალები კი ყოველს მოთმინებისა და მორჩილებისკენ მოუწოდებდნენ ელფები დით ხას სნებიც საუბრობდნენ. "მათი ნაზი ხმები ახლამკვეთრად შეხერდა. უეცრად ჰაერში თკბილი ხანგები გაისმა და ხمامაღალის საუბარი მიწყდა. რადგან ცნობის წადილით შეპყრობილი ფერიები იმის მოლოდინში გაინაბნენ თუ რა მოხდებოდა. ბრბოს პატარა ფიгура გამოეყო. ხრებსე ჩამოშლილი ფsinvareკულულებით დამშვენებულ თავზე თეთრიიების გვირგვინი ედგა. დედო ფლისტახთან რომ დაიჩოქა ნასიხაწვე პაეგფაკლა. იამ ასე დაიწო. ძვირფასო დედოფალო ჩვენ ქედიც მოგვიხრია ყინვის მეფის ზალაუფლების წინაშე. საჩუქრებით მიგuintმევია მისი პატივმოყარეობის დასაკმაყოფილებლად. მაგრამ განაოდესმე გულს ფელად შიშის gareშე დავლაპარაკები vart თავისი ავკაცობის შესახે. განაოდესმე გვიცდია მისი ცივი გული დაუცხრომელი სიყვარულის ნაზი სითბოთი გაგველხო და მოთმინებით და გულის ხmierებით დაგვემტკიცებინა მისთვის რომ სიყვარულს ყველაზე უკუნის სიბნელის გაბრწყინება და გალამაზებაცცცალოთ ჩვენი შიკრიკები შიშით მიდიოდენ ციvad თავაზიანის სიტყვებით გადასცემდნენ დიდრულ საჩუქრებს რაც სულაც არ შეჭირდებოდა და კი ამ პარტაუნულად უკან გვიგზავნი და კიდეც მაშ નેバვინ ბოძეთ მე თქვენს ქვეშ შევდოთ შორის სუსუსდეს მას Viehlo იმ სიყვარული სrzმენით რომელიც ვიცი თქვენათ უციвес გულშიც კი იმალება ხოლო ჩვენი ყველაზე მშვენიერი ყავილისგან შეკრულ ყავილწნს მივართმევ იმ ყავილებს შემოвахვებ რათა სიყვარulit მოცქირალმამ მათმა ნათელმა სახეებმა კეთილი აზრები აღზრან მის დავნელებულ გონებაში ხოლო მათი ნაზი სუნთქვა ტკბილ სიტყვებად ჩაესმას როდესაც დაინახავს თუ როგორ ჭკნებიან ყვავილები მის მკერდზე ნუ თუ სინანული არ შეიპყრობს იმის გამო რომ არ აღმოაჩდა სითბო რომელიც მათ სიცოცხლეს და სილამაზეს შეუნარჩუნებდა აი ამის გაკეთებას ვაპირებ წირფასო დედოფალო და მის პირქუშ სასახლეს იქამდე არ დავტოვებ სანამ ზისხიები ლამას ყვავილებს არ გაეცემან исет саве мшвеньерс, როгориц чвени цвирфаси მხари схავილებია. დетоფალი, რომელიც საქამდე უხმოდ უსმენდა, ფეხზე წამოდგა და იასパтара თავზე ხელი დაადო. შემდეგ იქ შეკრებილთ მიმართა. ჩვენ საკუთარმა ამპარტავნობამ და ძალაუფლებამ შეგვაწדינה. მაშინ, როდესაც ჩემს ქვეშდოнта შორის ყველაზე სუსტი და თამდაბალი, თავი სუფთა უმანკო გულს დაეკითხა და ისეთი რჩევა მოგცა სიფსნით ჩვენ შორის ყველაზე დიდებულსაც კი აჯობა. ყולם, ვისაც სურს ჩვენს პატარა გულაჩიკრიქს დაეხმაროს, კვერთხი ასწიოს, რომ ვიცოდეთ, ვის გჯერათ სიყვარულის ძალისა. ყოლაფერიის კვერთხი ერდროულად აციმციმდა. გაისმა მათი შეძახილებით. კრიალახმით ყვი rodent სიყვარული და პატარაია. შემდეგ დედოფალი და ხტიდნენ იასთან ერთად ჩამოვიდა და ფერიები მთვარის ჩასვამდე შრომობდნენ რომ ულამაზეს ყვავილისგან გვირგვინი დაეცნათ სათოთათ კრებდნენ ღამის სტრიტ ფოთოლდან ამულ ყვავილებს და გვირგვინს რომ წნავდნენ თან შელოცვების ტკბილ სიტყვებს წარმოთქვამდნენ ფერიათა ლოცვებსაც ურჩულებოდნენ naire prad moelvare shikrikeps romeltats pirkhush kveqanashi imistvis gzavnidnen rom taviantis sikvdilit sakutari nazimodgmistvis uvneblat tsitsotskhlisa da qavilobisufleba moepovebinat bolos da bolos daasrules shvenieri qavilobis gvirgvini varsklovobis susshukze brtsqinavta feriebi ki khnaris tankhlebit umgherodnen qavilno gzavnit mkhare shoreuls სიკუდილის პირქურს მხარეს სად ვერ მოსვდება თქვენ საფლავს ეულს დობილ ცრემლი ხარე თქვენ სასიკდილოთ მიდი ხართ ნებით რომი ყავილონ სხვათა მაშ გაიღიმეთ თუ შეშინდებით ჩვენს ლოცვას თან გაგათანდთ გთხოვთ შეგვაციოთ სიტყვავით შეკრიკთ ეცადეთ ნასჩურჩულით ახუזרთ ცფელი გრძნობა და ფიქრი გაულხოთ ცივიგული kve ma khsoreba gmiroba tkweni agar iknebit rotsa lkhena shvidoba rom mogvizkhvenit qavilno ksasgilotsavt dilismze alersiana dagqurevda tavze amtsvanebul dedamitsas romlis mkerdidan ise adiodat saze grubelta khulebi rogorcveeba sakurtkhvelidan ketils surneleba sapkhulis khari mkhialula datsekvevda qavileps ჩიტები მწوانه ფოთლების სიგრილეში დილი სი მსგალობდნენ მაღლა, წაშში პატარა ფიქურა მოჩანდა. ზინავი ფრთებით რომ მიფარფატებდა აბრეშუმის თმაზე, მზისხივები დასთამაშებდა. გაბრწყნებულ სახეს ქრის სიყვარულით უგრილებდა და ყველა ზე თკביל სურნელებას ედაფქვევდა, რომ ეს სიამოვნებინა. ასე მიაპობდა iya გამჭირვალე ხაერს. მიწაკი ღიმილით ამოხურებდა თუ როგორ მიფრინავდა იგი ფერადი ყვავილების გwirგვinit ხელში თეტრ ფუმფულაღრულებს შორის გაუჩერებლად მიფრინავდა გადაუფრინა გორაკებს ხეობებს განიერმძინარეებს და მოშრიალეთყებს ამასობაში მსისით ფოთაშუქი თანდათან გაქრა ცივმა კარმა დაფერა და ჰერში ფიფქები დაтряალდა შორს ქვემოთ ყინვის მეფის სასახლე გამოჩნდა ყარ მონაცრისფრო ყინულის სვეთებს ედაყտնობილი თაღოვანი სახურავიდან ყინულის ლოლოები გადმოკიდებულიყო სასახლის გარშემო უფერული ბაღები ერტყა სადაც უხვად იყო დამჭკნარი ყვავილები და გაშიშვლებული თავჩაქინდრული ხეები მუქწაზე მძიმედ ჩამოწოლილიყო ღრუბლები ცივი ქარიკი სამტრის ჰაერში შევდიანად ჩურჩულებდა ისკულმა ფანცქალი დაუწო. ჭკნობა შეპარული ყავილების გwirგვინი, მერცე კიდევ უფრო მაგრად მიიკრა და დაღლილი ფრთებით პირქუში სასახლისკენ გაფრინდა. იქ დახურული კარის წინ ბევრი იდგნენ, მათ ჩამოქებული სახეები უსიამოვნო ხმები კონდათ და მკაცრად ეკითხებოდენ პატარა ფერიას სასახლეში მისვლის მიზეზს. ის კი ყოველს თავაზიანად პასუხობდა. უხსნიდა pura konda davalebuli da stkhovda sheeshvat sanamtsivi khari nasqavilabs da uzianebda boloskari partot gaughes isit sasakhleshis shevida qinulis qedleps shoris aghmochda romlebsets utsnauri figurebi iqo amotverpruli magali jeri dan elvare loloebieshveboda magari iataqiki papuki tetri thovlit iqo dafaruli რუბლებს ჩამოფარებულ დაღtze, ყინვის მეფეიჭდა. თეტრკულებიან თავზე, ყინულის გვირგვინი ედგა და ცივ მკერც, ყინვის მიერ დახვეწილი ორნამენტებით შემკული, მუქი ფერის ნაკეცებიანი მანტია უფარავდა. პატარაია მეფის მკაცრი სახის დაнахვომ ვერშეაშინა. იგი არც თოლში სიარულსა და არც ცივ ქარშეუშინებია. გარშემო რომ დაქროდა ცელი დარბაზის კავლით მტკიცედ მიემართებოდა მეფისკენ რომელიც გაოცებული შეხყურებდა მუკკედლებზე მოთამაშე ოქროსფერ შუქს გოഗണსრომ თან მოხკვა როდესაც პატარა მამაცმა ფერიამ დახტის წინ მუხლი მოიყარა ყავილე მაისე გაშალეს ხასხასა ფოთლები ისეთი სურნელი გადმოაფრქვის თითქოს კარგათი წოდნენ რაროლი უნდა შეესრულებინათ იამ მეფეს მიმართა ოჭმონ ვისაც ასევდის მეფე უკან ნუ გამაბრუნებ სანამ იმ სინათლესა და სიხარულს არ გაჩუქებ შენს ბნელს სასახლეს კულავრომ გააბწინებს და გაალამასებს ნება მიბოდე და კარგული მშვენიერება დავუბრუნო გავერანებულ باغებს რომ ნაზი ხმით წარმოთქმული 마თი ლოცვის გამგონეს გული მომتمل ხენით კონდეს სავსე მოიშორე ყინულის გვირგვინი და quercy და იქulse სიყვარულით გამთფარი მზიშुकी დაგეფინოს. მაშინ დედამიცა მთელი თავისი მშვენებით აყვავდება და შენი დაფინთული თვალები ირგული მხოლოდ ცილამაზეს სიხილავენ. პირქურ დარბაზებში მუსიკის ხანგები დაიღურება და მადლიერი გულები შენი სიყვარულით აივსებიან. შეიბრალე ყავილთა სათუთის სულები ნაადრევი ახსასრულისთვის. ნუ გასწירავ მათ, ვისაც შეუძლია საკუთარი gaukhonarisi lamazit qlavats dagpatqbon nasis shegonebebits sibrznes shegmaton da siturpit teli deda mitsa da amshvenon amlamas qavileps tquen gitsqnit da feriata kweqnis saqhelit tkhonit mogmartavt gevedrebit ukan nu gamabrunebt sanav chem tkhonasar sheisment amis shemdeg ямц времли духа данамული ყვავილების გვირგვინი მეფის ფეხებთან დადო ოქროსფერის შუქი კი დახტის წინ მოკრძალებით مخმმოყრილ პატარა ფიგურას რომ დახნათო და კიდევ უფრო გაძლიერდა ნაზი ფერიის მაცქერალ მეფეს კაცრი გამომეტყველება თანდათან შეურბილდა ყვავილებსაც მავედრებელი მზერა მიეფროთ მისთვის თან ყურში ناسაც ჩაესმოდა მათი სურნელოვანი ხმები რომლებიც მომაკვდავ დობილებსე და იმ სიხარულზე უამბობდნენ სუსტ და ანჯულთა გაბედულებას რომ მოაქვს მაგრამ მუკი مانტია პერცე უფრო ჭიდrot შემოიხვია და ცივად უპასუხა შენს თხოვნას ვერ შევასრულებ პატარა ფერია ყავლები უნდა დაიხოცონ ასეთია ჩემინება შენს დედოფალთან დაប្រუნტი. და გადაეცი რომ ამ სულელური ყვავილებისთვის სიამოვნების მისანიჭებლად საკუთარი ძალაუფლების დათმობას არ ვაპირებ. يام ყვავილების გვირგვინი სამეფო ტახტის თავზე ჩამოკიდა და ღონე მიხდილი. ისევ წiv პნელ باغებს დაუბრუნდა. ოქროსფერი ჭრდილებით თან გახვნენ. და სადაც ისინი დაეცემოდნენ. ყვავილები იფურჩქნებოდნენ. და ხასხასა პოთლების შრიალს იწებდნენ. შემდეგ ინვისულები მოვიდნენ. ყვილებს თავიანთი ცივი ფრთებით შეეხნენ და მაშინვე დააჭკნეს. იაკი დაბალ პნელს საკაში წაიყვანეს და იქ დატოвес, რადგან მან მეფე განarisხა. მის ბრძანებას დაუყოვნებლივ დაეტოვებინა სასახლე არ დაემორჩილა. მარტო დარჩენი ლიას სევდიანი ფიქრები შემოაჯვა. გაიხსენა მშობლიური მხარე, სადაც ბედნიერი იყო და მწარე დატირდა. თუმცა მალევე თვალწინ დაუდგა, თუ როგორ იღუპებოდენ ყვავილები ტყეში და ყურში მათი ხმები ჩაესმა. საშველად რო უმუხმობდნენ, ტირილი მაშინweis შეწყვიტა. დაელოდა, და მოხდებოდა. მალე საკანში მკრთალ მაოქროსფერმა შუქმა შემოაღზია და იას сусти хმები ჩასცა ყურში მისგან დახმარებას ითხოვდნენセმო thái ხედა და скелаблабудаში გახვეული сапрало патарабузеби შენიшна თავის დახსნას რომ ცდილობდნენ мати бороტიмтреبيки кселში арხენат მოკალათებულები თვალს ადევნებდნენ маттанჯას феრიამ თავისი ჯადოსნური კვერთხით დაარღვია აблаブуда რომელშიც ოფობებს მსხრпли გაებათ განთავისუფლებული ჭრილობები ნაზად შეუხვია და მოურჩინა. ახლა ბუზები თფილ შუქში იწვნენ და ჩუმის سوزוניთ უხდიდნენ მადლობას თავიანთ მხსნელს. შემდეგ ia مخინჭყავისფერობობას მეუბრუნდა და თავაზიანთა უხსნა, რომ ფერიათა ქვეყანაში elfების მთელ სამოსი მათი ნათესავები كسოდნენ. ristanat sodat elfები მათ საკვეფს აძლევდნენ. და ისინიც ბედნიერად ცხოვრობდნენ მწوانه ფოთლებში. თან მეზობლებს თანის სამოს უმზადებდნენ. თუცაფს დამირთავთ. უთხრა ფერიამობובებს. მე საბრალო მწერებსე უკეთეს საკვებს მოგცემთ. შვიდათი ცხოვრებთ და თქვენიც მინდაცა ფით სასტიკი მეფისათვის მანტიას მომიქსოთ. მე ნაცრისფერ ძაფებს ოქროსას შევურევ რომ როცა თავის ცივგულზე მიიდებს იქ კეთილმა აზრებმა შეაღწიონ და სამუდამოდ დაიდონ ბინა. يام ხიარულად მღეროდა, პატარა ფეიქრები მისთვის აბრეშუმვით თხელ ძაფს ართავდნენ. ფრთამო ციმციმებუზები კი სიყوارული დასტრიალებდნენ თავზე. ზემოდან ნასადი ღვរបოდა ოქროსფერის შუქი. როდესაც ყინვის სულებმა თავიანთ მეფეს სამავში შეატყობინეს იგი დიდდა კაოცდა ამის შემდეგ შრად მიიპარებოდა ხოლმე iya სამყოფელთან და ჩუმად უთვალთვალებდა როкор მშვიდوبიანად შრომობდნენ ერთად მტრები და მოყარეები მისით განათებულ ოთახში შუქი გაძლიერდა გარეთ გამოიჭრა და ცივ ჰაერში აფარფათდა მერე სევდიანი ბაღების თავზე მოკაშკაშე ღრუბლებად დაეკიდა ამ ღრუბლების გაფანტვა წინ მის ყველა სულმა ერთადცაა მაგრამ ვერ მოახერხა. გაშიშვლებულმა ხეებმა მწوانه კვირტები გამოიხეს და ყვავილები აყვავდა. მაგრამ ყინვის ულებმა ზეთ თოლი დაყარეს. მათაც თავები ჩაქინდრეს და დაიხოცნენ. ბოლოს და ბოლოს მანტიამ სადიღო. ნაცრისფერ ქსოვილს ოქროსფერით ზაფები წერია და სამოსი ნინვარებას ძენდა. იამიგი მეფეს gaugsvnata stkhova etarebina რომ მის კულში სიმშვიდესა და სიყვარულს დაესადგურებინა მაგრამ მან სისხეთგერზე მოისროლა მანტია წინვისულებს კი უბზანა ia oprotsiv miçis khoesha sakanshi gadaeqanat soret ikmoatavses da sanamarto datovebnen bulkvas citqebitsar daišures mistvis feri am klav mkhiarulisimghera tsamoitsq Mis sakanši цvetebi isem muzikalurad etsemodnen, titkos simgheris taktsqvebiani. Mefeki tavis tsiv qinulovan darbasebshi kaotsebuli ugdebda qurs khmadaval, tqbil khangebs, mis quramde rom aghts'evda. Aset sxorobda ia. Okro sferi shukiki tghiti tghe zlierdeboda. Saknis qldovani qedlebis napralebidan chkupchkupat shemodiodnen patara khaverdovani tkhunelebi da ia stkhovdnen. მათვის თკბილის სიმღერის მოსმენისა და თბილის შუქით განათებულ საკანში წოლისება მიეცა. ციმმიწაში გაუხარელი ცხოვრების ცხოვრობთ. უყვებოდნენ IAS. ყოველთავ ფესვები მკვდარია და ჩვენამდე სვარნამიც ვერ აღწევს რომ დავლიოთ. ერთი პატარა თესლი ამ ფოთოლიც კი ვერ გვიპოვნია. კეთილოფერია გთხოვთ გვიმსახურე. იმ პურიდან ყოველდღე რომ გაძლევენ რამდენი მენამცა ცი ჩვენთვისაც გამოიმედე და შენს და სახმარებლად ყველა ფერს გავაკეთებ რაც შეგვიძლია. iya დაtanhda და მას შემდეგ თხნელები ყოველ ცისmare დღეს მუშაობდნენ რომ გაყინულ მიწაში გვირაბი გაეთხარათ და ფერია დამჭკნარი ყვავილების ფესვებს მისცდომოდა და აიცა და ხანში iya ბნელი გვირაბები დაიარა ნასი შუქიც ყолდაყол დასდევდა და ყვავილების ფესვებს ეცემოდა. გაцоცხლებული ფესვები კი გამთფარ ნიადაგში ხარობდნენ, ფეხსიკიდებდნენ. და მიწისემოთ ამოსულ ყვავილებს მაცაცხლებელ წვენსაცბდიდნენ. ყვავილები ნაირფრად ყვაოდნენ და ნაშჩუქზეც ცეკვავდნენ. წინვისულები კი ამაოცდილოდენ მათვისიანის მიყენებას, რადგან როგორც კი წquinავი ღრუბლების ქვეშ აღმოჩდებოდნენ, ისვე каркаავდნენ ბოროტების ჩადენის სუნარს. მეფემ თავისი ბნელი სასახლიდან ბედნიერ ყვავილებს გახედა ისინი თავს მხიარულად უკრავდნენ და ფერად სამოში გამოწყობილები თითქოს სთილობდნენ მოეყოლად თورا თავდადებითი ღцоდა ქვემოთ პატარა კეთილი ფერია რათა მათვის სიცოცხლე შეენარჩუნებინა სინათლიდან დარბაზში შემოbrunebულ მეფეს საკუთარი დიდებული სასახლე ისეთ ცივად და უღიმღამოდ მოეჩვენა შუმიასნა ჩוקარმანტიაში გაეხვია და თავის ყინულის სტაღზე ჩამოჯდა, რომლის ზემოთაც დამჭკნარი ყვავილების გwirgwini ეკიდა. უკويرდა, რომ ეს ყველაფერი რაღაც უცნაურ სითფოს გამოსცემდა. კარგახან სიჭდა ასე და ბოლოს თავის მსახურს <li> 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 მათ დაკახ ყолоდა და საკუთარი თვალით ენახა, თუ როგორ დამშვენებულიყო ბნელი საგანი. უხეში იატაკი მუქი მწوانه ხავსით დაფარულიყო. კედელსა დაჭერს, ხუიარა ყავილოვანი მცენარე ახკროდა და ირგვლივ საოცარ სურნელს აფრქვევდა. ზემოთ კი ნათელი ნაზი შუქი თამაშობდა და სურნელოვან ფოთლებზე მიმოფნეული. მოცმციმეц ყვეთებს ვარდისფერ ჭდილებს ფენდა. ხბი რასქვეშ იაიດგა და ნამცეცებს უყრი და პატარა ფუმფულათ ხუნელებს ირგლივ უშიშად რომ დარბოდნენ თან მის სიმღერას უსმენდნენ როდესაც მოხოცმა მეფემ დაინახა თო რამდენად აჯობა სილამაზית ფერიის საგანმა მის სასახლის દરბაზებს კეთილი აზრები მოეცала რომლებიც თითქოსშიგნიდან კარნახობდნენ იასვედრებას შეესმინა და პატარა ფერია შინ მეგობრებთან გაეშვა. მაგრამ წინვის <li> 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 როდესაც მეფემ დაინახა, როგორ გაფითრებოდა და დანახვლიანებოდა ნაზისახეიას, რათ ხელი სამოსი ეცვა, როგორ დასუსტებოდა ფრთები, მაგრამ მაინც როგორი სიყვარულით იღრევებოდა ოქროსფერი ჭtildeები მის ირგვლივ და შუქს ფენდა ჯადოსნურ ყვერტხს, რომელსაც სიყვარული და მოთმინება წარმართავდა და სწორედ ამის წყალობით გამოцоцоცხლდა ასე მის ერთ დროს პირქუში სამყოფელი man vekhar shetslo gulkvad mogtseoda mas wins mistvis imdeni ram gaaketa da iastpilat mimarta pataraperia orame shemoktavazeb da amoridan ertiunda aerchio tu dagpirdebi rom arasodes vavnebs shen saqvarel qavileps tsakhval shen sphkhareshi da kvatsli meda chem suls svaqqavilebis mimart gamovichinot chveni sala deda miza didia და небеის მიერ ქვეყანაში შეიძლება ყვავილების პოვნა. როდესაც გეცოდინება რომ შენი საკუთარი ყვავილები უსაფრთხოდ არიან, რატომ უნდა გახელვდეs მათ მოძმეთაბედი? თანახმა ხარ? აх, მეუგოიამsevdianat. <imit> იცოდ თუ არა რომ ყვავილის ხასხასაფოთლებქვეშ პატარა გულიც გერს, რომელსაც სიყვარული სადაც წუხილი ზუსტად ისეთივე უნარი აქვს, როგორც თქვენს გულს. და როგორ შემიძლია რა ჩავაგდო სხვა ყვავილების სილამაზე და ტკივილისა და ტანჯვისა თავის გავწირო ისინი რათა ჩემი საკუთარი ყვავილები გადავარჩინო იმ ბოროტი მტრისგან რომლის ხელშითmatched ჩავაგდებ arasodes მირჩვნია სამუდამოდ თქვენს ყველა ზებნელ საკანში დავრჩე ვიდრე ამ გულთფილი და მიმდობი ქნილებების სიყوارული დავკარგო მაშინ მოსინე რა დავალებას გაძლევ უთხრა მეფემ ам сасахლეზე ლამაზიુંდა ამიშენო თუ ასეთ სასწაულს მოახდენ თხოვნას შეგესრულებ თუ არადა მეფის გვირგვინს დავკარგავ ახლა კი წადი საქმეს შეუდექი ჩემი ყინვის სულები არაფერს დაგიშავებენ და სანამ არ მორჩები არცეთ ყოველს ხელს არ ვახლებ დამძიმებული გულით გაემართა იაბაღისკენ რადგან უკვე იმდენი შრომა რომ ძალა თითქმის გამოეცალა მაგრამ ყავლები ჩურჩულით უხდიდნენ მადლობას და ფოთლებს ისე ხრიდნენ თითქოს ლოცავენ. მოსიყვარულე მეგობრებიც სავსე ბაღის დანახვასე მის გამხნევებას და ზრუნვისთვის მადლობის გადახდას რომ ცდილობდნენ. ਈას გამძლეობა და ძალა დაუბრუნდა. მოიცილა ნისლი სкеლი ღრუბლები, რომлта მიღმაც ყავლთა ცნობის მოყარემ ზერა ვერცვდებოდა და მარტო თამამად შეუდგამუშაობას. დროგადიოდა. წინვის მეფეს ეჭვი გაუჩდა. ფერიას მეტისმეტად რთული დავალება ხომ არ მივეციო? ნისლისკედლის მეორე მხრიდან ხმები აღწევდა. ჩანდა, როგორ მიმოდიოდნენ ნათელი ჭრდილები, მაგრამ ფერიას ნასიხმა აღარ ისმოდა. ამასობაში ბაღიდან ოქროსფერის შუქი გაក្រა. ყავილებმა თავები ჩაქინდრეს და ირგვლივ ისეთივე სიცივე და სიბნელე ჩამოწვა. რוכვით პატარაფერიას მოსვამდეს უფევდა კაც რმეფეს საკუთარი სამყოფელი კიდევ უფრო მიუსაფრად დაセვდიანად ეჩვენებოდა ენატრებოდა თბილისშით და მخيარული ყვავილები ყველაზე მეტად კი პატარა იასთკბილი ხმა და გაბრწყინებული სახე დაეხეთებოდა თავის პირკურს სასახლეში და უკვიрда როგორ აკმაყოფილებდა აქამდე მის sinarthisa და სიყვარულის gareშე ცხოვრება ფერიების ქვეყანაში პატარაია უკვე მკვდარი ეკონათ და გამოიგლოვეს კიდეც. ბევრი ცრემლი დაიღვარა რადგან ეს નાზი ფერია ყოლას უყვარდა, დედოფლით დაწቀბული და ყოლაზე მოკრძალებული ყვავილით დამთავრებული. სევდით სავსენი და ფოფინებდნენ თავს, იასაყვარელ ყოველ ჩიცსა და ყვავილს და ცდილობდნენ მას მიმსგავსებოდენ, კეთილის სიყვებითა და საქმით. და პაროსის გურკუნებს ატარებდნენ და ისე მოიხსენიებდნენ IAS როგორც მათგან სამუდამოდ წასულს. ასე ღრმა მწუხარებაში ჩავარდნილები აგრძელებდნენ ცხოვებას. სანამ ერთხეს მათ მხარეს მუქ მアンტიაში გახვეული უცნაური შიკრიკი არ ეწვია, რომელიც გაოცებით შეყურებდა კაშკაშა სასახლეს და ყავილების გwirkvinosan элფებს, რომლებიც მას გულითადად ესალმებოდნენ. და წინცხალი ნამით და ვარდისფრად მოხარშხარშე ხილით უმასპინძლდებოდნენ. რა თამგზავრობი დაღლილი სტუმარი მომაგრებულიყო. შემდეგ შეკრიკმა განაცხადა, რომ მიგი ყინვის მეფემ გამოგზავნა, რომელიც დეთოფალსა და მთელ მის ქვეშევდომებს სტხოვდა, წვეოდნენ და ენახათ. თუ როგორი სასახლეა შენა პატარაია. ნისლის ფარდა მალე აიხსნებოდა. და რადგანაც يقينुलिस ციხე სიმაგრეზე ლამას სასახლეს ვერააგებდა მეფეს სურდა ფერიის ნათესავ მეგობრებიც იkve ყოფილიყვნენ რომ მიგი ენუგეშებინათ და შინ წაიყვანათ სტუმარმა აतिरებული ელფებს უამბო თੁਰוכორი მოთმინებით მუშაობდა iya და როგორ გაანათა და კალამსა მისმა ქაოხუნარმა სიყარულმა ფნელისაკანი მან კიდევ უამრავ რამ მოუყვა ფერიებს datkan pataraias bevri qinmis sulis siqvarulis daemsakhurebina is kho mat mashinats ki uqwavebda da siqvarulis mshvenierebaze esaubreboda rodesats tsvalebit gatsotschlebul qavileps unadgurebden shikriki ditkhans darcha da sul upro metat ukvirda rokur sheezlo ferias asetis sautskho omkharemi etovebina და მის გულქვე ბრძანებლის პირქურს სასახლე შეემუშავა. სიცივე და დაღლილობა ეეტანა იმისთვის, რათა სუსტ და დადაჩქრულთა თუ სიцоცხლ და სიხარული ეჩუქებინა. როდესაც elfები დაფერდნენ, რომ მის მეფეს ეწეოდენ, სტუმარი ფერიათამ შვენიერ ქვეყანას დაემშვიდობა და შინ დამწყობული გაფრინდა. ხოლოს დათქმული ღეცს დადგა. წინვის მეფე თავის უნაყოფო ბახში შავი ხრუბლების ჩარდახქვეშ დაბზანდა. მის წინ ნისლის פארდა იყო რომლის მიხმიდან დაბალი ტკბილი ხმები ისმოდა ფოთლების შრიალსა და ჭიტების ჩიქჯიქს რო მოაგავდა მალე ჰაიერში მოპარფატე ელფებიდან ნაირფერი გუნდი გამოჩნდა ყოველセ წინ დედოფალი მოფრინავდა მას ხვებისგან ხათკათა მოსასხამზე მომაგრებული ვერცხლისფერი შროშანები და კაშკაშა ყვავილების გვirგვინი გამოარჩევდა დედოფალს გვერცუმშვენებდნენ მეწამულთა ოქროსფერ სამოში გამოწყბილი ელფები რომლების ყვავილებისგან დამზადებულ საყურზე ტკბილად უკრავდნენ მათ გარშემო გაბადრული სახეებითა და ანთებული თვალებით მოფრთხიალებდნენ დედოფლის დანარჩენი მოსიყარულე ქაშერდომებით კაშკაშა პეპლების ჯარსກავდნენ ნისლიან ხაერში ფრთები უელავდათ და სამოსი ნაირფრად ឧបწენავდათ male u potlohebi tsotskhalma qavilema da amshvena dabaghi tqvili hangebi taivso mepeda misi kveshordomebi umzerden tqald tsarmtasel feps da agar ukvirdat rom pataraia ase mistiroda da natrulobda mshobliur mkhares mepis sautskho sasakhle kide upro dajamebuli da miunsafari gamochda sa, da, da, miu, gamo, da rodesats elpemma qavilebi moitkhoves ეფეშშერცხვა იმის თქმა რომ არც ერთი ყვავილი არ გააჩნდა როცა ბოლოს და ბოლოს ბაღებში თფილმა კარმა დაფერა და ნისლი შეხრუბლები გაფანტა იმის მეფეთ ძალფებიც გაოცებისაგან ენა ჩავარდნილი მიაჩერდნენ მათ თვალწინ გადაშლილ სურათს თვალები სწავლდნენ მაგრამ წვანეხებს რომელთა დახრილი ტოტებიც მოხდენილ თაღებს გვკნიდნენ მათ შორის ნაზი ოქროსფერი შუქი ატანდა ანათел ჭდილებს ფენდაციrs მუკხავზე სადაც ულამაზესი ყვავილები ირხეოდნენ და თავიანთი დაბალი ტკბილი ხმებით მღეროდნენ იმase თურა მშვენიერია სიყარული ხებს ხუიარა ყვავილოვანი მცენარეების შემოხვეოდენ და ისე დაეფარა თავიანთი نازი ფოთლებით რომ ხეების უხეში თანები წوانის სვეთებისათვის დაემსგავსებინათ შადრევთ აფრჭვიალანაკადი ჭერამდე აღწევდა. ვერცხლისფერ ფთიანი ჩიტები ყვავილთა შორის გუნდ-გუნდა დაფრინავდნენ და გალობდნენ. ამ პუტეებში quercxebze ისხდნენ. შუdad მომზირალი გwritები წვანე ფოთლებში ღუღუნებდნენ. სიანცაზე თოვლივით ხັດ-ხັດა ღრუბლები დაცურავდნენ. ნაზი ოქროსფერი შუქი კი ცირს რომ ეფინებოდა, წინანდელზე უფრო მეტად ბრწყინავდა. мале кръцели дерефнис гавлит я гамовида модиода та тан квалта та фотолта шриали мохყვeboда ерда пирқинвис мефис тахтискен газзя ორი გვირგვinit ხელში ერთი пцвиала лилуе비스იqo მეორე კი катката шрошанებისა да мефис цинаше мухлиро моიყара масам სიტყვებით миმართა давалება шеსრულებულია და მიცისა და ჰაერის სულების წყალობით ჩემი შრომის ნაყოფი იმდენად მშვენიერია რამდენადაც 엘ფის ხელით ნაგების სასახლე შეიძლება იყოს. ახლა არჩევანი შენsia მეფეო. თუნდაც ყვიდო გახდები თუ არა ყავილების ქვეყნის მrzანებელი რომელიც საყვალ მეგობრებად მიიღებს ჩემს ნათესავ აღსობლებს და მარადილ მშვიდობასა და სიხარულს მოიპოვებს. iseve rogorc mzwane dedami tsir <imit> snelovan shviltamadlierebas da siqaruls tu amasairchev qavilebis gvirgviniinebe makram tu es siamovnebas armuganijeps mashen shegizlia shen tsiv samqopels daobrunde da siçoçochle martoobasa da sibneleshi gaataro sadats msis ans siqarulis verc ertis xivi vershe moagtses შეგიძលია ეკინმისულები ბედნიერ დედამიცას მიუსიო. რა ყол გამწუხარება და სასოწარკვეთა თესონ და შენი შიში და სიძურული ჩაუნერგონイმათ, ვინც ციხარულით შეგიყვარებდა და დაგაფასებდა. და თუ ასია, ماشინეს მოკაშკაშე გვირგვინი გამომართვი. იგი ქვასავით მაგარია და ცივი, როგორც შენი გული გახდება. თუ კი ყოველივე ბრწყინვალება სადა მშვენიერებას უგულებელყოფ. オリヴェクヴルグウィニス შენს წინაშე აირჩიე მოხოცმა ფერიამ პატარა ფერიას შეხედა და დაინახა თურა სიყვარულით შემოხვეოდნენ გარს ნათელი ჩრდილები თითქოს უნდათ დაეცვათ თუ ვინმე მისთვის სიანის მიყენებას განიზრა ხავდა ფრთხალი ჩიტები მקרძემი ხუტებოდნენ ყვავილებს კი მის უბრალო შეხებაზე ძილამაზე ემატებოდოთ ნასიმ მეკოპრები აცრემლებული თვალებით შეხედ rode ნიას და ветრებით ხლაპყრობილნი უღიმოდნენ მეფეს კეთილი აზრები მოეძალა იგი შეтряალდა და ორივე სასახლე შეხედა iya სასახლე შვენიერი თვალ წარმტაცი იყო მასშრიала ხეები უღრ ეს ყველაფერი მოთფინებით, სიყვარულითა და რუდუნებით იყო შექმნილი. მისის სასახლე ცივი, ბნელი და პირქუში იყო. შიშველ ბაღებში ყვავილი ვერ გაიხარებდა. წვანexe ვერ გაიზარდებოდა. ჩიტები მხიარულად ვერიჭიქჯიგებდნენ. ყველაფერი გავერანებული და დაბინდული იყო. სანამ მეფე ორი სასახლის თვალიერებით იყო გართული. მისმა საკუთარმა ქვეშევდომებმა ئين მისულებმა მუკი مانტიები შემოიძარცwes მის წინაშე დაიჩოქეს და ასევედრებოდენ არ გაეგზავნა ნაზი ფერიების საყარელი ქმნილებების გასანადგურებლად ჩვენ დიდხანს ერთკულად gemсахુરეთ იმართავდნენ ისინი მეფეს ახλα გთხოვთ თავისუფლება გვიბოდзе რომ ვისწავლოთ თუ როგორ მოვიპოვოთ იმ სურნელოვანი ყვავილების სიყარული რომელთა amte hans verchodit sheismine pataraférias fedreba da gaushvi igi tavism shveniers amshobloshi man gvastavla rom siqvarulis shise upro zlieria qavilebis gvirgvinia irchie da chveni sakhit imaze ertgul kveshervdomeb sheizen rats ki odesmek qolia utsbat irkli tkvili hangebi daiqwara da musikis fonze igenüs mepem tavse qavilebis gvirgvini daidga da patara yaszinashe mukhle moiqara amis shemdeg mts'onade damitsis qola mkhridan gaismaq qavil tkhmebi romlebit samadlobals umgherodnen nasperias sapkhulis niavi surnelebit gaishqinta romelsats isini madlierebis nishnat akzavnitnen sadats aruna tsasuliqoia beberi kheebi tavs ukravdnen და წვილტოტებს ხყვევდნენ. ჩიტები ნაზი ბუმბულით შეmkული თავებით სახეზე ხუტებოდნენ და ჩურჩულით ლოცავდნენ. მოკრძალებულმა ხავსმა კი, როცა მას ეფერيام გაიარა, თავი მდაბლად დაუკრა და პაწია ფეხები დაუკოცნა. ბედნიერი ფერიების გარშემორტყმული მოხუცი იასაშენებულ მშვენიერ სასახლეში იჭიჭდა და უყურებდა Трукур атნობდა, каშკაშამზე მისყინული სიხე შემაგრეს. ამასობაში ყინვის სულები, რომლებსი ცივები და პირქუშები აღარ იყვნენ, ელფებსეცეკვეបទნენ და სიყwarlით, მთელი მონდომებით ემსახურებოდენ თამიანთ მეფეს. ოქროსფერი შუქი კიდევ უფრო зლიერად кашкაშებდა. ჭიტები კიდევ უფრო مخियारულად чикчикებდნენ. და мадлиერი ყავილების შეწობილი ხმები თელ დედამიწაზე რომ გაისმოდა ახალ სასიხარულო ამბავს აუწებდა თელ მათ ناس موتკმას ოქროსფერ ჭდილებს მიეცა ზალა დაყავილე მანდეს გრილნიავს სიმღერად კფილი რომლითაც მარად უცხნიან ხებას პატარაიას და ხაებს შორის ჩურჩულით თკმული შორს წეში მიაქვს ელვარეთ ალღას რომ კა უხაროს იქ მყოფთა გული აუ წყებს ყავილთ ამ ამბავს ახალს სიყრულს ძალუს ყინული ცივი გაალხოს მეფეც ხელს ਵღარო უშლის იამ ტკביל ханგით კაშკაშ შესખીვით მოალბო მეფე კაცრი დაຄູში ყინულის მხარე აქციეს ბაღად ელფთა და ყავილთ აქ ნახავთ მუდა ღები gadis ლხენაში ლაღად აქ სიხარულმარაც დაიფუდა პატარაიამ ხუმ ჯადოსნობი კანტენა ყვალა ჭრთილი მუქი და ახლა ყავილთ მის თურფადობილთ ოქროსფრად თავზე დახნათი შუქი ის მოგვევლინა სიკეთის მქნელად და შეასრულა მისი ართული პატარაია მასავლა ყვალას რა შეძლებია ძალ სიყვარულის ზისფერმაკულულამ ხრობა დაასრულა და ახლა წინ სხვა ელფი წამოდგა შემდეგი ზღაპარი ფერცხლის ფთამოხყვა